სალამ მეგობრებო, კეთილი იყოს განმობრძანება ჩემს არხზე. ყველას ბედნიერი ახალი წელი მინდა გისურვოთ. დღევანდელ ვიდეოში კიდევ ვისაუბრებთ, როგორ უნდა წავიკითხოთ პროდუქტის შეფუთვა. ანუ როგორ წავიკითხოთ ინგრედიენტების სია. უნდა ძალიან ფართო თემაა, ძალიან ბევრი დეტალი არსებობს, ძალიან ბევრი ინგრედიენტი არსებობს. არის რამოდენიმე მნიშვნელოვანი დეტალი, რომლის ცოდნა და გათვალისწინება მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, სანამ პროდუქტის შეძენას გადაწყვეტ და თანხის ინვესტირებას გააკეთებთ ამა თუ იმ პროდუქტში. თუმცა ეს იმას არნიშნავს, რომ თავი უნდა დაისტრესოთ. ყველა ინგრედიენტის მნიშვნელობა და დანიშნულება იცოდეთ. თავის მოლა და განსაკუთრებით შოპინგი უნდა განიჭებდეთ სიამოვნებას და როგორც თქვით, უნდა იყოს თქვენთვის თერაპია ერთგვარი. ამიტომ დღევანდელ ვიდეოში მინდა ყურადღება გავამახვილოთ იმ დეტალებზე, რომელთაც ოდნავ მართლა ძალიან მნიშვნელოვანია პროდუქტების შეძენის დროს, მაგრამ ამავდროულად არც ძალიან დაგსტრესავენ, არც ძალიან დიდ დროს წაგართმევენ და არც იმაზე დარდი მოგიწევთ, რაიმე არასწორი პროდუქტი ხომ არ შევიცი. მნიშვნელოვანი პუნქტი, რომელიც უნდა იცოდეთ, სანამ ამა თუ იმ პროდუქტს შეიძენთ, არის ინგრედიენტების წაკითხვა. ანუ შეფუთვის გადმობრუნება და იმ წვრილი ასოებით დაწერილი სიის წაკითხვა, რომელზეც რა თქმა უნდა ყველა ნაკლებად ამახვილებს ყურადღებას, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია. ეფექტური იქნება თუ არა ეს პროდუქტი კონკრეტულად თქვენი სახის განისთვის. სწორედ ამისთვის არის მნიშვნელოვანი, რომ გადმოაბრუნოთ პროდუქტი და წაიკითხოთ ინგრედიენტების სია. რა უნდა იცოდეთ ინგრედიენტების სიის წაკითხვისას? პირველი ინგრედიენტები შეფუთვაზე ჩამოწერილია თანმიმდევრობის მიხედვით. პირველი ინგრედიენტი არის ყველაზე დიდი რაოდენობით პროდუქტში, ბოლო ინგრედიენტი არის ყველაზე მცირე რაოდენობით პროდუქტში. უმეტეს შემთხვევაში, არ ვიცი, 10-დან 9 შემთხვევაში, 8 შემთხვევაში პროდუქტი რაღაც კონკრეტული ინგრედიენტით გვაძლევს ხოლმე მინიშნებას, რომლითაც შეიძლება წარმოვიდგინოთ დაახლოებით რომელ ადგილზე დგას ესა თუ ის ინგრედიენტი პროცენტული მაჩვენებლით ამა თუ იმ პროდუქტში. მაგალითად, არ ვიცი, შეფუთვას აწერია, რომ შეიცავს 10% გლიკოლის მჟავას. როცა შეფუთვაზე გლიკოლს დაინახავთ, ხვდებით, რომ აქ არის დაახლოებით 10%-იანი ზღვარი პროდუქტები, რომელიც გლიკოლის ქვემოთ წერია, არის დანარჩენ 9%-ში ჩატეული და პროდუქტები, რომლებიც გლიკოლის ზემოთ არის ჩამოწერილი ინგრედიენტების სიაში, არის თქვათ 10%-ზე მაღალი შემცველობით პროდუქტში. მხოლოდ მიახლოებითი წარმოდგენა ზუსტად ამას უშუალოდ იმ ლაბორატორიის გარდა, რომელსაც პროდუქტი დაამზადა, ვერავინ ვერ გეტყვით, მაგრამ მიახლოებითი წარმოდგენა რომ შევიქმნათ, ზუსტად ამის ცოდნა აუცილებელი არცაა. როგორც იცით, პროცენტული მაჩვენებელი ყოველთვის გადამწყვეტი არ არის ხოლმე, განსაკუთრებით, როდესაც აქტიური ინგრედიენტებს ეხება საქმე, მაგალითად, საერთოდაც არ არის აუცილებელი მაქსიმალური პროცენტული მაჩვენებლით გამოიყენოთ ამ ქერცლავი მჟავები იმისთვის, რომ სასურველი შედეგი მიიღოთ. ასევე კიდევ ერთი მანიშნებელი, როდესაც თანმიმდევრობას და პროცენტულ მაჩვენებელს ეხება ხოლმე საქმე, არის ინგრედიენტი, რომელსაც ქვია პენაქსეთანოლი. პენაქსეთანოლი არის კონსერვირების არააქტიური ინგრედიენტი პროდუქტში, მაგრამ რაში გვეხმარება ეს პენაქსეთანოლი? საერთაშორისო რეგულაციის მიხედვით მისი გამოყენება დაშვებულია მაქსიმუმ 1%-ით ნებისმიერ პროდუქტში. შესაბამისად, როდესაც პენაქსეთანოლს ხედავთ, ეს გარკვეულწილად 1%-იანი ზღვარია. ეს იმას ნიშნავს, რომ 1%-ზე მაღლა ვერანაირად ვერ იქნება ვერც ერთ პროდუქტში პენაქსეთანოლი. შესაბამისად, ყველაფერს, რასაც პენაქსეთანოლზე ქვემოთ ხედავთ, ეს ნიშნავს, რომ მხოლოდ 1%-შია მოქცეული ყველა 30 ინგრედიენტიც რომ ეწეროს პენაქსეთანოლზე ქვემოთ, ნიშნავს, რომ 30-ვე ინგრედიენტის ერთო ჯამში შეადგენს პროდუქტის მხოლოდ 1%. არ დაგავიწყდეთ, რომ ამ შემთხვევაში განსაზღვრულია მხოლოდ ზემოთა ზღვარი, მაქსიმუმ 1%. ეს იმას არნიშნავს, რომ პენაქსეთანოლი ყოველთვის 1%-იანი ზღვარით არის ხოლმე ამა თუ იმ პროდუქტში. თუ მაგალითად ხედავთ პენაქსეთანოლს და შემდეგ ჰიალურონის მჟავას, ეს იმას არნიშნავს ავტომატურად, რომ პენაქსეთანოლი არის 1% და ჰიალურონი 0.9. შეიძლება პენაქსეთანოლი 0.5%-იც იყოს და ჰიალურონი 0.3. არ დაგავიწყდეთ, მხოლოდ ზემოთა მაქსიმალური ზღვარია განსაზღვრული და არა ქვემოთა. ამერიკულ ბაზარზე არსებობს მაგალითად ასეთი ძალიან კარგი მეთოდი, როდესაც შეფუთვას და ინგრედიენტების ჩამოწერას ეხება საქმე. მათთან ცალკე წერია აქტიური ინგრედიენტები, ანუ რა აქტიური ინგრედიენტები გვაქვს პროდუქტში, რეალურად რის გამოყიდულობთ ამ პროდუქტს. ანუ ამერიკაში დამზადებულ პროდუქტების შეფუთვაზე ძალიან იოლი საპოვნია აქტიური ინგრედიენტები, რომლებიც ასევე პროცენტული მაჩვენებლებით არის ხოლმე პირდაპირ მითითებული შეფუთვაზე და პირველად ამას ხედავთ ხოლმე და ძალიან იოლი ამოსაცნობია კონკრეტულად რის გამო შეიძლება რომ შეიძინოთ ეს პროდუქტი, ვიდრე მაგალითად სხვა კონტინენტებზე და სხვა ქვეყნებში დამზადებული პროდუქტებისგან, რომლებსაც ეს პრინციპი მაინდა-მაინც ყოველთვის ასე არ აქვთ ხოლმე დაცული და უნდა მიყვეთ ზუსტად ინგრედიენტების სიას და ეძებოთ ეს აქტიური ინგრედიენტები დაახლოებით სად არიან ხოლმე შემადგენლობის სიაში, განსაკუთრებით თუ ბრენდი პროდუქტი არ აწერს ხოლმე მაგალითად
რეთინოლის, სხვადასხვა მჟავების და ასე შემდეგ კონკრეტულ პროცენტულ მაჩვენებელს, როგორც იცით, საკმაოდ ხშირად ხდება ხოლმე. გარდა იმისა, რომ ამ აქტიური ინგრედიენტების ცოდნა საჭიროა იმისთვის, რომ ვიცოდეთ ღირს თუ არა ამ პროდუქტის საერთოდ შეძენა, აწერია რაღაც რაც C ვიტამინის ბუსტერი და რეალური ასკორბინის მჟავა, ან მისი რომელიმე წარმომადგენელი საერთოდაც არ არის ხოლმე ინგრედიენტების სიაში და შემდეგ თუ წაიკითხავთ ოფიციალურ საიტზე აღმოჩნდება, რომ მცენარეულ ინგრედიენტებს შეიცავს, რომლებიც ბუნებრივი წყარო არიან C ვიტამინს და ასე შემდეგ. მეორე მნიშვნელოვანი დეტალი, როდესაც აქტიურ ინგრედიენტებზე ვსაუბრობთ, ესაა ცოდნა, რომ ისინი არიან თერაპიულ ზღვარში. ანუ პროდუქტი შეიცავს ამა თუ იმ აქტიურ ინგრედიენტს საკმარისი რაოდენობით, რომ სასურველი ეფექტი მოგცეთ პროდუქტმა. ამაში იგულისხმება მაგალითად, C ვიტამინი ვახსენეთ და შეგვიძლია გავაგრძელოთ ეს თემაც. ძალიან ცუდია ხოლმე, ხშირად გქონია მაგალითად ბრენდების განხილვისას ეს მომენტი და სწორედ ამას ემსახურება ხოლმე. არაერთხელ მithქვამთ ჩვენი განხილვის ვიდეოები ინგრედიენტების მიხედვით, რომ მსგავსი რაღაცეების ამოცნობას და წაკითხვას მივეჩვიოთ და არა იმას, რომ კარგი და ცუდი ბრენდები გავარჩიოთ აქ. მაგალითად ხშირად გქონია ხოლმე ესეთი შემთხვევა, რომ აწერია C ვიტამინის შრატი, მაგრამ ვერსად ვერ გვიპოვია რა პროცენტული მაჩვენებლით არის ესა თუ ის C ვიტამინი ამ კონკრეტული შრატის ან ტონერის შემადგენლობაში, რისიც მნიშვნელოვანია, როდესაც ასეთი აქტიური ინგრედიენტის გამოყიდულობ ამა თუ იმ პროდუქტს. თუ რაღაც დამატენიანებელში, გამწმენდში 2, 3, 4, 5%-ის C ვიტამინს გვიმატებენ ხოლმე ნებისმიერი ფორმით. რატომაც არა, მაგრამ როდესაც რაღაც კონკრეტული თანხის ინვესტირებას აკეთებ ხოლმე უშუალოდ C ვიტამინის ბუსტერში, იმიტომ რომ არ ვიცი, ორსულობის შემდგომ დარჩენილ მელაზმას მკურნალობ სახეზე და ამ დროს პროდუქტი რეალურად 2-3%-ის ასკორბილ მაგნეზიუმს შეიცავს, რეალურად რომ ვთქვათ, ეს სასურველ შედეგს ვერ მოგცემთ. ანტიასაკობრივი საცხი რეთინოლ palmitateის შემცველობით, რომელიც რეალურად რეთინოლის ესტერია და კოლაგენის წარმოება სამწუხაროდ ვერ უწყობს ასე სწრაფად და ძლიერად ხელსახეს კანში და ისეთ ეფექტს ვერ გაძლევთ, როგორცაც მაგალითად რეთინოლი ან რეთინოლდეჰაიდი. ასე დროს უკვე საკმაოდ მნიშვნელოვანია მიაქციოთ ინგრედიენტებს ყურადღება და იცოდეთ რაში აკეთებთ თანხის ინვესტირება. კიდევ რასაც უკვე იცით, რა თქმა უნდა, რომ შეფუთვაზე იპოვით ეს პროდუქტის გახსნიდან მისი ვარგისიანობა ყოველთვის ძალიან მარტივი საპოვნელი არ არის ხოლმე, რადგან ქვეყნების ან ბრენდების მიხედვით განსხვავებულად არის შეფუთვაზე დატანილი ვარგისიანობა პროდუქტის. შეიძლება პირდაპირ ეწეროს თარიღი, როდემდეა პროდუქტი ვარგისი, ან შეიძლება ესეთი თავახდილი შეფუთვა ტოპიკი ეხატოს შეფუთვაზე, რომელშიც წერია რიცხვი და M, რომელიც თვეს ნიშნავს months, ანუ არ ვიცი, 12 M მაგალითად ნიშნავს, რომ გახსნიდან, ანუ როცა თქვენ უშუალოდ სახში უკვე გახსნით შეფუთვას, იქიდან 12 თვის განმავლობაში არის პროდუქტი ვარგისი. შეიძლება ორივე მათგანი იყოს დატანილი შეფუთვაზე, როგორც კონკრეტული თარიღი, ისე გახსნიდან პროდუქტის ვარგისიანობა, ან ორიდან მხოლოდ ერთი. ან თუნდაც როდესაც ეს ერთ-ერთი მეთოდი ახატია და აწერია თქვა შეფუთვას, რომ გახსნიდან 6 თვეა ვარგისი და რომ არ დაგავიწყდეთ გახსნიდან 6 თვე რეალურად როდის გადის, ეს რა თქმა უნდა არ არის. 20 ოქტომბერს გავხსენით და ზუსტად 6 თვის შემდეგ ზუსტად 20 რიცხვში უნდა დავასრულო პროდუქტის გამოყენება, ასე რა თქმა უნდა არა. 2-3 დღე ან 1 კვირაც არანაირი პრობლემა არ არის ხოლმე. საკმარისი რაოდენობის კონსერვირების ინგრედიენტები აქვს პროდუქტს იმისთვის, რომ 1-2 დღეში არაფერი არ დაემართოს, ამაზე არ იდარდოთ ხოლმე. მაგრამ მე მომწონს ძალიან ეს მეთოდი ინქეილისტისგან ვისწავლე სხვათა შორის, რომ დააწეროთ შეფუთვას როდის გახსენით, რომ იცოდეთ როდის გადის 6 თვე, რომ არ დაგავიწყდეთ სადამდეა თქვენი პროდუქტი ვარგისი. შემდეგი ინგრედიენტი, რომელიც ბევრ თქვენგანს აინტერესებს ხოლმე და მეც არაერთხელ ვსაუბრობ ხოლმე, ესაა ალკოჰოლი, რომელსაც ბევრი განსხვავებული ფორმა აქვს პროდუქტებში, მხოლოდ ერთ ინგრედიენტ ალკოჰოლს არ გულისხმობთ ხოლმე, როდესაც ამ სახელს ვამბობთ. ხშირად ვახსენებ ხოლმე მაგალითად ძლიერი, ანუ მშრალი ალკოჰოლი, სპირტი. ძლიერები არიან და შეიძლება კანის სიმშრალე და გამოშრობა გამოიწვიონ მათი ხშირი გამოყენების შემდეგ. რა თქმა უნდა, მათი დანიშნულება აქვს პროდუქტში, პირველ რიგში, როდესაც მაგალითად აქტიურ ინგრედიენტებზე ვსაუბრობთ, ამ აქტიური ინგრედიენტების სტაბილიზაციას უწყობენ ხელს პროდუქტში, განდამზავი ფილტრების სტაბილიზაციას უწყობენ ხელს, ეხმარებიან აქტიურ ინგრედიენტებს, რომ ღრმა და უფრო ეფექტურად შეაღწიონ სახის კანში და ასე შემდეგ. უბრალოდ ესე არ ამატებენ ხოლმე, რა თქმა უნდა, პროდუქტებში. თუმცა უნდა ვთქვათ, რომ დღესდღეობით შეგვიძლია უფრო სწორად ვთქვათ, რომ ეს ოდნავ უფრო ძველმოდური მეთოდია,
რადგან დღეს რა თქმა უნდა არსებობს ბევრად უფრო კარგი და ეფექტური ტექნოლოგიები, რომლის მეშვეობითაც მსგავსი ეფექტის მიღება თავისუფლად არ შესაძლებელი უბრალოდ ძლიერი ალკოჰოლის გარეშეც. თუმცა იაფი ბიუჯეტური საშუალებაა რა თქმა უნდა და ძალიან ფართოდ არის აქედან გამომდინარე მისი გამოყენებაც გავრცელებული, თუმცა მაინდა-მაინც აი საშინელი ინგრედიენტი ნამდვილად არ არის, უბრალოდ უნდა მიაქციოთ ყურადღება რა პროდუქტია, თუ გაქვთ, არ ვიცი, მშრალი კანის დამატენიანებელი, სადაც პირველი ინგრედიენტი არის წყალი და მეორე მშრალი ალკოჰოლი. ეს ნიშნავს, რომ საცხი, რომელშიც რაღაც კონკრეტული თანხა გადაიხადეთ, არ ვიცი, სადღაც 70-80% შეიცავს წყალს და სპირტს. პირველი ორი ინგრედიენტი დაახლოებით 70-80%-ზე ავდივართ ხოლმე. ასევე ბევრი სხვადასხვა დასახელების ალკოჰოლი შეგხვდებათ ინგრედიენტების სიაში. ის ალკოჰოლები, რომლებიც მე ახლა აქ ჩამოგიწერეთ, ესენი არიან ყველაზე ძლიერი და მშრალი ალკოჰოლები, რადგან მათ აქვს ძალიან მსუბუქი მოლეკულური წონა, რაც იმას ნიშნავს, რომ ძალიან იოლად და სწრაფად ორთქლდებიან სახისგანიდან და თან ტენიანობა გამოაქვთ სახისგანიდან. ამიტომ უნდა მოვერიდოთ განსაკუთრებით თუ მშრალი კანი გვაქვს, მგრძნობიარე კანი გვაქვს, ეგზემა გვაქვს, როზაცია გვაქვს, ცხიმიანი, ძლიერად ცხიმიანი, აკნისკენ მდრეკილი, თუნდაც კომბოკანისთვის უფრო მეტად შეიძლება იყოს ასატანი და მისაღები ალკოჰოლიანი იმ პროდუქტები, თუმცა დღესდღეობით აუცილებლობას ესეც აღარ წარმოადგენს, როგორც იცით, საერთოდ არ არის აუცილებელი ცხიმიანი კანისთვის კარგი პროდუქტი მაინდა-მაინც ძლიერი ალკოჰოლით იყოს დამზადებული, არანაირად. ამავდროულად გვაქვს ასე ვთქვათ fatty alcohols, რასაც ეძახიან ინგლისურად. არ ვიცი ქართულად ზუსტად როგორ უნდა ვთქვა, ცხიმ ალკოჰოლები, ესენი არიან რეალურად ემოლიანტები, რომლებიც პირიქით დამატენიანებლები არიან და არა ეს მშრალი ალკოჰოლები, რომლებიც ტენიანობას გვაცლიან სახისგანიდან. იმის გამო რომ სახელში ალკოჰოლი ურევია, ეს იმას აღნიშნავს, რომ ავტომატურად ვარი თქვათ ამა თუ იმ პროდუქტზე. ამ ბიზნესში ზოგადად მხოლოდ თეთრი და შავი ასე არ არის ხოლმე ყველაფერი დაყოფილი. ნებისმიერ ინგრედიენტს შეიძლება მოვუძებნოთ კარგი დანიშნულება. შემდეგი მნიშვნელოვანი ინგრედიენტი, რომელსაც გირჩევთ, რომ ყურადღება მიაქციოთ, სანამ პროდუქტს შეიძენთ, ესაა პარფიუმი, ეთერზეთები და არომატიზატორები. ამაზე ცალკე ვიდეო მაქვს, რომელსაც აუცილებლად დაგილინკავთ ვიდეოს ბოლოს. უფრო დეტალურად გაინტერესებთ ეს თემა, მაგრამ ყოველი დეტალი, რომელსაც აქაც აუცილებლად გავიმეორებ, არის ის, რომ როდესაც fragrance ან პარფიუმ ასე აწერია შეფუთვას, ეს მხოლოდ ერთ ინგრედიენტს არ გულისხმობს, ეს ასე ვთქვათ ზოგადი სახელი, რადგან ბრენდებმა ასე დეტალურად არ გაამჟღავნონ თავიანთი პროდუქტების შემადგენლობა, მათ აქვთ იმის უფლება, რომ არ შეიძლება 50 სხვადასხვა არომატიზატორი იყოს გაერთიანებული ერთ სიტყვა fragrance-ში და ერთი სახელით იყოს დაწერილი შეფუთვაში, მაშინ როდესაც ამ ერთი სახელის ქვეშ ბევრი სხვადასხვა ინგრედიენტი შეიძლება მოისაზრებოდეს. თუმცა აქვე არის ისეთი საკმაოდ ძლიერი ეთერზეთები, რომლებიც კანონის მიხედვით არ შეიძლება რომ გაერთიანდეს ერთ სიტყვა პარფიუმის ქვეშ. ძლიერ ეთერზეთებს, რომლებიც ყველაზე ხშირად არიან ხოლმე ალერგენები და კონტაქტური დერმატიტის მიზეზი ხოლმე, თუ ამ ინგრედიენტებს შეიცავს რომელიმეს მაინც პროდუქტი, აუცილებელია რომ ცალკე დაიწეროს შემადგენლობის სიაში, რომ მომხმარებელმა იცოდეს, რომ ამა თუ იმ ეთერზეთს ამ კონკრეტული ეთერზეთებიდან რომელიმე შეიცავს ეს პროდუქტი, რადგან ესენი როგორც ვთქვით არიან ბევრად უფრო ძლიერი. სულფატებიც არის საკმაოდ აქტუალური თემა. აქაც გვაქვს საკმაოდ უფრო ძლიერი სულფატები, გვაქვს მაგალითად ეს ორი ყველაზე ფართოდ გავრცელებული, რეალურად მეგონი ყველაზე ძლიერი, ასე შეგვიძლია ვთქვათ და მეორე ასე ვთქვათ საშუალო სიძლიერის. ეს ორი არის ყველაზე ასე ვთქვათ ფართოდ გავრცელებული, რომელსაც ყველაზე ხშირად შეხვდებით ხოლმე. ხშირად აწერია ხოლმე შეფუთვას ასე ვთქვათ გადახაზულია ეს შემოკლები, რაც იმის მანიშნებელია, რომ სულფატების გარეშეა გამწმენდი. თუმცა უნდა გითხრათ, რომ ესენი რაღაცა კატასტროფული და საშიში ინგრედიენტები არ არიან. სულფატები არიან გამწმენდი საშუალებები, რომლებიც ამ ჭურჭლს და ცხიმს იჭერენ სახისგანიდან და კანს ასუფთავებენ რეალურად, ესაა მათი დანიშნულება. თუმცა რა თქმა უნდა დავაკვირდეთ იმას, რამდენად ძლიერია ესა თუ ის სულფატი და არის თუ არა კონკრეტულად ჩვენი სახისგანისთვის. აი თუნდაც lauryl sulfates მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ ძლიერია, ბევრი ცხიმიანი კანის მქონე ადამიანისთვის მსგავსი გამწმენდის გამოყენება, რომელიც ამ სულფატს შეიცავს, შეიძლება ვერც კი იგრძნოს და არც კი დაფიქრდეს იმაზე, რომ ეს გამწმენდი ძლიერია და მისთვის საკმაოდ ჩვეულებრივი გამწმენდიც იყოს. ადამიანისთვის, რომელსაც ძალიან მგრძნობიარე კანი აქვს, ან როზაციაზე შეიძლება მსგავსი გამწმენდი გამოიყენოს, იმისთვის პირიქით ძალიან მძიმე შედეგი გქონდეს და ძალიან გამოუშვოს სახისგან. ანუ რეალურად აქაც ყველაფერი არის ინდივიდუალური, თუმცა დღეს იმდენი ძალიან კარგი და უფრო მსუბუქი სახის სულფატები არსებობს,
რომ საერთოდაც აღარ არის აუცილებელი რომ მაინდა-მაინც ასე ვთქვათ ძლიერი სულფატებით გამწმენდებს მივეწავოთ. უბრალოდ უნდა ვიცოდეთ რომ აქაც ასე ვთქვათ საფეხურებია, რომელია ყველაზე უფრო ძლიერი, რომელია ასე ვთქვათ საშუალო საფეხურზე და შემდეგ მაგალითად რომ ბოლო საფეხურზე უფრო მსუბუქები საკმაოდ ბევრია, ყველას ვერს მე ვიპოვი ხაკ რომ ჩამოგიწევოთ. ამ სულფატებიდან გამომდინარე შეიძლება შეიქმნათ წარმოდგენა გამწმენდის შეძენისას, რამდენად ძლიერ გამწმენდს ყიდულობთ. Plus თუ აწერია რომ ალკოჰოლს არ შეიცავს არაჩვეულებრივი პარფიუმი ისეთი თემა იცით რომ ჩამოსავან საშუალებებში არანაირი პრობლემა არა თუ უშუალოდ კონტაქტური დერმატიტი არა გაქვთ და შეიძლება ნებისმიერმა კონტაქტმა გაგიღიზიანოთ სახისგანი თუ არ იტოვებთ სახისგანზე პროდუქტს ნაკლებია მისი შანსი რომ რაღაცა ალერგიული რეაქცია გქონდეთ რა თქმა უნდა პარფიუმზე ამიტომ ჩამოსავან საშუალებებში დიდი პრობლემა ისედაც არ არის. შემდეგი ინგრედიენტი რომელიც აუცილებლად მინდა ვახსენო და რომელსაც არასწორად იგებენ ხოლმე და ძალიან ბევრ ცუდ რამეს აბრალებენ ცუდი მარკეტინგი აქვს აგორებული, ესაა სილიკონი და მისი ყველაზე ფართოდ გავრცელებული ფორმა დიმეთიკონი. თუ დიმეთიკონი წერია ხედავთ, მაგალითად თქვენს დამატებიანებლებში ეს იმას ნიშნავს, რომ პროდუქტი სილიკონს შეიცავს. გაითვალისწინეთ, რომ სილიკონი არის არაკომედოგენური ინგრედიენტი. სილიკონი ფორებს არ ჭედავს. სილიკონის მოლეკულა არის ძალიან დიდი, საკმაოდ ფართო, რომელიც სახისგანში ღრმად ვერ აღწევს და შესაბამისად ვერც გაჭედავს ფორებს, ზის კანის ზედაპირზე, ზემოდან და ასე ვთქვათ ამ სრიალა ეფექტს ქმნის სახისგანს. ფორებს არ ჭედავს, სახისგანში ღრმად ვერ აღწევს, ჩამობანასთან ერთად თავისუფლად შორდება სახისგანიდან და ფორები იწმინდება და სუფთავდება და მაინდა-მაინც არ არის აუცილებელი თავი დაისტრესოთ და ეძებოთ პროდუქტები, რომლებსაც აწერია სილიკონის გარეშე. მოკლედ რომ ვახსენოთ კიდევ, არ ვიცი, როდესაც მაგალითად რიჩ ძლიერ დამატებიანებლებზე საუბრობთ ხოლმე, აქ უნდა მოძებნოთ ისეთი ოდნავ უფრო ოკლუზიური ინგრედიენტები. აქ უნდა გაითვალისწინოთ მაგალითად პარაფინუმ, იგივე მინერალური ზეთია, პეტროლატუმ, იგივე ვაზელინია, სქვალენე, მზესუმზირის ზეთი, ავოკადოს ზეთი, ზეითუნის ზეთი, შიის კარაქი. როცა ამ ინგრედიენტებს საკმაოდ მაღლა ხედავთ ხოლმე ინგრედიენტების სიაში, ხვდებით რომ მაღალი პროცენტული შემცველობით არის პროდუქტში და განსაკუთრებით თუ რამოდენიმეს ხედავთ ამ ინგრედიენტებიდან ხვდებით რომ ისეთ რიჩ და სქელ კრემთან გექნებათ საქმე და ისეთი მშრალი კანისთვის უფრო გამოგაჩენთ. მაგალითად ლაქებისთვის რაიმეს ეძებთ, ჰიდროქინონი, ალფა-არბუტინი, კოჯიკის მჟავა, აზელეინის მჟავა, ძირტკბილას ექსტრაქტი, C ვიტამინი. ეს ინგრედიენტები, რომლებსაც უფრო უნდა მიაქციოთ ყურადღება, როდესაც ვთქვათ ლაქების ან მელაზმის საწინააღმდეგოდ ეძებთ რაღაცა, არ ვიცი, პილინგი აწერია ხოლმე რაღაცა გამწმენს ან ნიღაბს ან ასე და ასე შემდეგ. აბა რა პილინგი, AHA, BHA, PHA, LHA, აბა რომელ შეიცავს? ან არის ხოლმე ხშირად პილინგი აწერია და რეალურად ვერანაირი პილინგის საშუალებას ვერ იპოვი ხოლმე შიგნით. აქაც უნდა მიაქციოთ ხოლმე ალბათ ყურადღება, რომ თუ პილინგს ყიდულობ, გინდა კიდეც ხოლმე რაღაც პილინგის საშუალება შეიცავდეს ესა თუ ის პროდუქტი. ანთენოლი, გვირილა, ალანტოინი, ალოე ვერა, ესენი ასე ვთქვათ უფრო დამამშვიდებელი ეფექტის მქონე ინგრედიენტები, რომლებიც გაღიზიანებულ კანზე გამოგადგებად და კანის დასამშვიდებლად და დასატენიანებლადაც არაჩვეულებრივი ინგრედიენტები არიან, რომლებიც კანის ბარიერის აღდგენას და გაძლიერებას ეხმარებიან. ინგრედიენტები, რომლებიც ბოლოსთვის შემოვინახე და აუცილებლად ვახსენებ და რომელთა მარკეტინგს არ უნდა მიაქციოთ ყურადღება და არ უნდა შეგეშინდეთ მათი გამოყენება, ესაა პარაბენები. ესა ინგრედიენტები, რომლებიც არიან კონსერვირებისთვის, იმისთვის რომ რომ ჩაყოფთ საცხში ან გახსნილი გიდევთ თვეების განმავლობაში საცხი ან ნებისმიერი პროდუქტი არ გაფუჭდეს და ბაქტერიები არ გადავიდეს პროდუქტზე და შემდეგ პროდუქტიდან თქვენს სახეზე. ამისთვის არიან პარაბენები, რომელიც ყველაზე უსაფრთხოა, როცა კონსერვირებას ეხება საქმე. არაერთი ახალი კონსერვირების საშუალებებია ბაზარზე, რომლებიც არც ისე კარგად არიან საერთაშორის გამოკვლეული და მე ისეთ პროდუქტებზე ხანდახან უფრო ხშირად დარდობ ხოლმე, რომელსაც პარაბენების გარეშე აწერია და ფამფიც კი არა აქვს, იმიტომ როგორ შეიძლება ისეთი უზარმაზარი შეფუთვა, რომელსაც შევართ 2-3 ადამიანი იყენებდეს მაგალითად ოჯახში, ან რაიმე მსგავსი პარაბენების გარეშე იყოს და თან დარწმუნებული იყო, რომ პროდუქტი არ ფუჭდება. თუ უშუალოდ პარაბენებზე არ ახართ ალერგიული, არანაირი პრობლემა არაა პარაბენების მქონა
თქვენს პროდუქტს. ეს არის ძირითადი ინგრედიენტები, რომლებიც აუცილებლად უნდა მეხსენებინა ასე ცალ-ცალკე და დეტალურად ამ ვიდეოში. მედია რომ ძალიან არ გაგვიგრძელდება ეს ვიდეო, თუმცა რა თქმა უნდა უამრავი კატეგორია არსებობს, უამრავი ინგრედიენტი არსებობს. ყველაფრის ერთდროულად ცოდნა არც აუცილებელია და ვერც შეძლებ. ყველაფერს რა თქმა უნდა ცოტა დრო სჭირდება, მიჩვევა სჭირდება, მაგრამ დამიჯერეთ. თუ ეს თქვენთვის საინტერესო თემაა და მნიშვნელოვანი თემაა, თვალი ისე ეჩვევა შემდეგ, უცებ ამოიცნობთ ხოლმე იმ აქტიურ ინგრედიენტებს და იმ საჭირო ინგრედიენტებს, რომელსაც რეალურად უნდა მიაქციოთ ხოლმე ყურადღება ამა თუ იმ პროდუქტის შეძენაზე. კარგით, მეგობრებო, დღევანდელი ვიდეოსთვის სულ ეს იყო. იმედი მაქვს, რომ დაახლოებით წარმოდგენა შეგექმნათ, როგორ უნდა მიუდგეთ პროდუქტებს შოპინგის დროს, ისე რომ არც თავი არ დაისტრესოთ და თან სასურველი პროდუქტის შეძენაც შეძლოთ. დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით და გნახავთ ჩემს შემდეგ ვიდეოში. Ciao!